სოფელწერეთლის სტადიონზე სარაგბო კლუბ არმაზის რაგბისტებმა საქველმოქმედო ვარჯიში ჩაატარეს. სტადიონზე საფესტივალო ადაბე ლიგის და ასევე უმაღლესი ლიგის გუნდები შეიკრიბნენ. კლუბ არმაზის სახელით მარნეულ 16 წლის ანი ბახტურიძეს ფულადი თანხა გადაეცა, რაც მის ოპერაციას მოხმარდება, რომელიც თურქეთის კლინიკაში უნდა გაუკეთდეს. დღეს გადავწყვიტეთ, რომ ამ კლუბის უმაღლესი ლიგაც ჩამოგვეყვანა თავის ეროვნულ მოთამაშეებთან ერთად და ჩაგვეტარებინა საქველმოქმედო ვარჯიში. ანი ბახტურიძეს, როგორც გავიგეთ, პრობლემა ჰქონია ჯანმრთელობის მხრივ და გვინდა, რომ ჩვენი კლუბის სახელით და რაგბისტების სახელით 1000 ლარის ოდენობით დახმარება გაუწიო და ღმერთის მადლით, რომ ყველაფერი კარგად იქნება მაგალში სირული. ჩამოვიდით მარნეულის სოფელ წერეთელში იმისათვის, რომ ჩავატაროთ საქმოქმედო ვარჯიში ანი ბახტურიძის დასახმარებლად. აქ იმყოფება მარნეულის არმაზის საფესტივალო ასაკის ბავშვები, ადაბე ლიგის წარმომადგენლები და უმაღლესი ლიგის გუნდი. ჩამოვიდით იმისთვის, რომ ჩავატაროთ საქველმოქმედო ვარჯიში და დავეხმაროთ ანი ბახტურიძეს. მადლობა მინდა გადაუხადო კლუბ არმაზის ხელმძღვანელობას აღნიშნული სასიკეთო ინიციატივისთვის. მოგეხსენებათ, სიკეთე გადამდები არის და ასევე სხვა სპორტის სახეობის მწვრთნელებმა და მოსწავლებმა გამოხატეს ინიციატივა, შეერთებოდნენ საქველმოქმედო აქციას და მინდა ანის მალე გამოჯანმრთელება.